Rondelis Pondis Mklevartan, Zura Batiashvilitan განვაგრძობთ საუბარს. Ის ჩვენს სტუდიაშია და გვეწვია სტუმრად. Მადლობა რომ მოხვედით. Მოგესალმებით, მიესალმებით ქვეს მაყურებელს. Ვიდრე უსაფრთხოების ზომებზე, ზოგადად საერთაშორისო სანქციების მნიშვნელობაზე და უკრაინისთვის აუცილებელ სამხედრო დახმარებაზე ვისაუბრებთ, აი ჩვენ გვესმოდა ახლა შეფასებები რა ელის ეკონომიკურად რუსეთს, ხომ? ასევე გავრცელდა შარჟი ინტერნეტში, სადაც ჩანს პუტინი პილოტის სავარძელში და აქვს წარწერა ფოტოს, რომ მან ერთ კვირაში გაანადგურა რუსეთის ეკონომიკა. ნამდვილად შეიძლება იყოს პროგნოზი იმგვარი, რომ შედეგები ძალიან მალე ვიხილოთ და ეს არ გაგრძელდეს თითქოს. რა თქმა უნდა, შედეგები იქნება, თუმცა ეს მოკლევადიანზე არ არის, უფრო საშუალოვადიანზე და გრძელვადიანზე არის. დღეს რუსეთი არის ირანზე უფრო მეტად სანქცირებული ქვეყანა და რეალურად იმაზე მეტად იზოლირებულია დანარჩენი სამყაროსგან, ვიდრე თქვათ საბჭოთა კავშირი იყო თავის დროზე დანარჩენი სამყაროსგან იზოლირებული. რა თქმა უნდა, ეს გამოიწვევს ეკონომიკურ კრახს და ეკონომიკურ გამოფიტვას, რომლის ნიშნები უკვე გუშინ შეიმჩნეოდა რუსეთში გარკვეულ მაღაზიებში ცალკეული პროდუქცია გაქრა უკვე თაროებიდან. ეს პროცესი გაგრძელდება. რუსეთის ეკონომიკური გამოფიტვა არის დღეს დასავლეთის მთავარი მიზანი და ეს მიზანი მიღწევადია და დარწმუნებულია, რომ მიაღწევენ, რასაც მოყვება შემდგომში პოლიტიკური პროცესებიც, რომელიც აუცილებლად გარდაისახება პოლიტიკურ განზომილებაში. ხო, და თავისთავად ეს ეკონომიკური გამოფიტვა, როგორც თქვენ თქვით, უზრუნველყოფს იმას, რომ ჯარიც, საოკუპაციო ჯარიც დასუსტდება. ეს არის მთავარი სამიზნე, რომ ოკუპაცია სხვა. ზოგადად რუსეთი რო დასუსტდეს და აღარ კონდეს თავი აგრესიის თავის მეზობლების მიმართ. ხო, თუ ჩვენ ადრე გვესმოდა სკეპტიკური შეფასებები, რომ ეს სანქციები არ იმუშავებს, ახლა ნამდვილად არ არის ამის არანაირი საბაბი, რომ ასე ვთქვათ, მართალია ჩვენი პრემიერი ამბობს, მაგრამ ფაქტის ახეზია, რომ თავად რუსეთი იღებს იმ ზომებს, რომ კარგად გრძნობს ამ სანქციების სიმწოვეს. მაგალითად, გუშინ ღამე მიიღეს გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც დოლარებში ან ევროებში, ვისაც აქვს ანაბრები, მას მხოლოდ 10000-ის გატანა შეუძლია, დანარჩენი დოლარში დაუბეჭდავენ დოლარს და ის რუბლს და რუბლში მისცემენ, ანუ არაფერს მისცემენ. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ქვეყანას ძალზედ უჭირს და ეს ნიშნავს იმას, რაც დაახლოებით ანაბრებთან დაკავშირებით საბჭოთა კავშირის დაშლის პერიოდში მოხდა, როდესაც ვეღარ დააბრუნა სახელმწიფომ ის თანხა, რომელიც მისთვის ჰქონდათ მის მოქალაქეებს მიბარებული. ეს ნიშნავს ეკონომიკის ჩამოქცევის დასაწყისს. ხო, და რუბლი არის ქაღალდი ფაქტობრივად. ხო, რა თქმა უნდა, რუბლს აღარავის ჭირდება ეს შენი რუბლი, იმიტომ რომ არც ვაჭრობ ამ რუბლით აღარავისთან, ხო? ეს გახდება დაახლოებით კუპონი რაც იყო. დღეს ერთი კურსი იქნება ხვალ და ზეგ სხვა იქნება და ის არავის არ ჭირდება. შევთანხმდით, რომ სანქციები არის ეფექტიანი. ახლა გვითხარით, რამდენად არის ეფექტიანი ის დახმარება, რომელსაც უკრაინა იღებს პარტნიორების მხრიდან. ახლა ჩვენ გვესმოდა კონკრეტულად საჰაეროცის დახურვასთან დაკავშირებით უკვე პირველმა ლედიმაც გაავრცელა განცხადება, რომ ეს არის მთავარი ახლა, რომ დაიხუროს და რატომ ვერ იღებს ამ გადაწყვეტილებას ამერიკა, ევროპა. აქ გვაქვს ორი მნიშვნელოვანი საკითხი. ერთი არის უკრაინაში ბავშვების და ქალების, რომელიც ყოველდღე იბომბებიან, დაცვა და მეორე თემა არის იმ შემთხვევაში, თუ ამას გააკეთებს ნატოს წევრი ქვეყანა ან ნატო თვითონ, ამას მოყვება უცილობელი შეტაკება რუსულ სამხედრო მანქანასთან და რაც შეიძლება ძალიან მალე მესამე მსოფლიო ომში გადაიზარდოს, რომელიც არავის არ სურს, შეიძლება პუტინის გარდა. აქ არის შუალედური გამოსავალი უნდა იყოს ნაპოვნი, რომელიც შეიძლება იყოს საჰაერო თავდაცვის სისტემების უკრაინელებისთვის გადაცემა და უკრაინელების მიერ გამოყენება, ისევე როგორც ეს თვითმფრინავების თემა, რომელიც ისეთი ფორმულირებით უნდა გადაეცეს უკრაინას, რომ არ გამოჩდეს ისე თითქოს ნატო უშუალოდ მონაწილეობს ამ ამბავში. ანუ ისე საბაბი არ უნდათ, რომ ისცენ პუტინს იმისთვის, რომ მან შემდგომში არ გამოიყენოს ბირთული იარაღი ნატოს წინააღმდეგ. ეს ფორმულირება პოლონეთის მოთხოვნას არ ქონდა? აი, სწორედ მაგაში არის საქმე, რომ ისეთი ფორმულირება უნდა იყოს მოფიქრებული და ისეთი ფორმით უნდა იყოს ეს, რომ არ გამოიწვიოს, მოდი ასე ვთქვათ, პირდაპირ დარტყმა ნატოზე, დარტყმა
ნატოზე ეგ ნიშნავს რომ ნატომაც მაშინ საპასუხო დარტყმა უნდა მიაყენოს და მაშინ მესამე მსოფლიო ომი იწყება. დედამიწაზე სიცოცხლე აღარ უნდა დარჩეს, ხო? ანუ შუალედური, ამიტომ ამბობ რომ შუალედური გაწყვეტილება ვფიქრობ რომ იქნება მიღებული ისე რომ ამას არ კონდეს ნატოს ჩართულობის სახე. ხო, ყოველ შემთხვევაში ნამდვილად იარაღი მიეწოდება უკრაინას. საჰაერო თავდაცვის სისტემები მიეწოდება სტინგერები, მაგრამ ძალიან კარგად 2000 ერთეული და კი, გუშინ წინ ნახეთ, ძალიან ბევრი ჩამოყარეს და გუშინ უკვე ვეღარ ბედავდნენ იმ რაოდენობის თვითფრინავების გაგზავნას და გუშინ მართლაც მხოლოდ ორი ჩამოაგდეს, იმიტომ რომ აღარ აგზავნიან მეტის, იმიტომ იციან ნებისმიერ დროს, ნებისმიერ წუთას შეიძლება ჩამოაგდონ. ამას ემატება ის რომ პატრიოტები ჩამოდის პოლონეთში და მე ვნახოთ შეიძლება უკრაინაშიც. ეს ძალიან კარგი საჰაერო თავდაცვის სისტემებია და რა თქმა უნდა აღარაფერს ვამბობ ჯაველინებზე და ნლოებზე, რომელიც დაახლოებით 17000 ერთეული აქვს და რომელიც ძალზე ეფექტურია იგივე სატანკო შემოტევების დროს და ბაირაქტარები ასევე, რომელიც ძალზე ეფექტურია ამ კოლონების განადგურების საქმეში და მე მაინც იმედიანად ვარ განწყობილი იმ ხრივ რომ უკრაინელებმა გაუძლეს ამ ორი კვირის განმავლობაში ამ შეტევებს. ჯერ პროგრამა მინიმუმიც არა აქვს შესრულებული რუსებს სამხედრო თვალსაზრისით, ვერც ერთ დიდ ქალაქს ისინი ვერ აკონტროლებენ, ვერ შეძლეს ალყის დარტყმაც კი ვერც ხარკოვისთვის, ვერც კიევისთვის. ახლა არის მცდელობა რამენაირად თავი მოუყარონ ამ ძალებს და ერთი ბოლო გადამწყვეტი შეტევა მიიტანონ, მაგრამ ღრმად ვარ დარწმუნებული რომ ამასაც მოიგერიებენ უკრაინელები, არავინ დანებებას არ აპირებს, ყველა აპირებს ბრძოლას, მთელი ერი არმიასთან ერთად დიდი ამპატარიანად საკუთარი ქვეყნის დაცვას აპირებენ და დარწმუნებული ვარ, რომ ხალისები ჩადიან სხვადასხვა ქვეყნებიდან, ეს საკუთრი მნიშვნელოვანი კონტრიბუციაც ასევე მაგალითად არ აქვს ოფიციალური სახე, მაგრამ ვიცით ჩვენ მონაცემები უკვე რომ იქ ეს უკრაინის არმია თავისთავად არის 250000, ამას უნდა დავუმატოთ რომ მოხდა 100000 დამატებით ტერიტორიული თავდაცვის ძალების მობილიზება, ეს 350 და ამას დავუმატოთ დაახლოებით 40000 მოხალისე, დაახლოებით 400000 ჯარისკაცი, რომელსაც უტევდა მთლიანად რომ ავიღოთ ეს ეგრეთ წოდებული დონბასებიან რუსეთის არმიანად და ასე შემდეგ, დაახლოებით 200000. ანუ თავიდანვე არასწორი გათვლა იყო ის, რასაც ეძახიან მის კალკულეიშენ, ბევრ სხვა რაღაცასთან ერთად სამხედრო თვალსაზრისითაც. ვერ გათვალა პუტინმა. რა თქმა უნდა, ვერ გათვალა ასევე რუსული ჯარის ქაღალდზე არსებობის თემა, იმიტომ რომ ყველაზე ძლიერი ნაწილები მან სადესანტო გადასხმის დროს პირველ დღეებში გამოიყენა და ისინი ფაქტიურად განადგურდნენ, ასევე კადიროვის ინფორმაციაა რომ თავარი ძალა თავარი შემთხვევით ძალა განადგურებული არის და იმიტომ გაიჭედა, იმიტომ ვეღარ მიდის წინ, იმიტომ რომ ის მაგრამ ამ შემთხვევაში დახმარების მოლოდინშია ის კადიროვის ეგრეთ წოდებული რაზმები და ასევე სირიიდან ელოდება და აი სირიიდან რო ელოდება ეგ არის იმის ნიშანი რომ განწირულები არიან, იმიტომ რომ სირია იქით სხვისგან ელოდება ხოლმე და რუსეთისგან საზრდოობდა თვითონ და ახლა თვითონ გახდა სირიის დასახმარებელი მარებელი. ეს ნიშნავს იმას, რომ მას ძალზე დუჭირს. ჩვენ ვიცით, რომ იგივე საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდანაც გაიყვანეს გარკვეული ძალები და ალბათ კიდევ უფრო მეტის გაყვანა დასჭირდება და შეიძლება კაცშვილი აღარ დარჩეს. ძალიან კარგი გაიყვანა. არც აქ და არც სხვა ძიმე წერტილებში, მათ შორის მაგალითად იგივე ჩრდილოეთ კავკასიაში, სადაც არც თუ ისე სახარბიელო სიტუაცია აქვს რუსეთს, იმიტომ რომ შეიძლება ამას მოყვეს, თუ აქ არ დარჩა საკმარისი რაოდენობის რუსის ჯარი, ამას შეიძლება მოყვეს სხვადასხვა სახის გართულებები ჩრდილოეთ კავკასიაში, რასაც ვხედავდით ჩვენ დიდი ხნის განმავლობაში და ახლა თუ არ იქნება იქ შესაბამისი ძალა, რა თქმა უნდა წინააღმდეგობის მოძრაობა ახალი ძალით იფეთქებს. ეს არ ეხება მხოლოდ კავკასიას. თუ რუსეთმა და დიდი ალბათობით ასე იქნება, კისერი მოიტეხა უკრაინაში, მას ექნება დიდი სერიოზული გამოწვევები თავად სირიაში, სადაც თურქეთი და პროთურქული ოპოზიცია გადამწყვეტ შეტევისას დარწმუნებული ვარ მიიტანს რუსეთს და რუსეთის მოკავშირე ასადზე, ისევე როგორც ლიბიაში, იგივე თქვა გუშინ იაპონელებმა შეახსენეს კურილის კუნძულების ამბავს. ხო, საინტერესო იყო ეს. ანუ ყველა უყურებს რა მოხდება იმისთვის, რომ შემდგომში ის პრეტენზიები, რაც აქვს ამ რუსეთის იმპერიასთან, ყველამ თავისი ეს სარგებელი მიიღოს ასე. რა თქმა უნდა. და აღაბინოს სამართლიანობა. რა თქმა უნდა, ამას მოყვება დიდი ალბათობით
რუსეთის არმიის განადგურება, ახლა რაც ხდება უკრაინაში. Და ჩვენ ვიცით, რომ რუსეთი სიძლიერე დგას ამ არმიას. მას მეტი არაფერი არ აქვს, რაც შეიძლება ვინმე. ხომ არ იყო ეს მითები? კორუფციას ხომ არ შეიძლება დაუკავშიროთ, რომ ფურცელზე არსებობდა რეალურად? ეს არმია და ჩვენ ნახეთ, რომ ახლა დამატებით, რომ შეხყავდათ რუსებს, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული სამხედრო ტექნიკა, არც მინდა რომ სამხედრო ტექნიკა მოსწოდე, იყო ძირითადად ალბათ არ ვიცი, ჩამოწერილი ტექნიკა. მეორე მსოფლიო ომის დროს გამოშვებული ტექნიკაც დავინახეთ. ანუ კორუფცია შესაძლოა იყოს ახლა მთავარი პრობლემა რუსულიანი, რომ ფურცელზე არის უძლეველი და რეალურად არ არის. რუსეთის ჭირი არის, ასე ვთქვათ, და ამ შემთხვევაში კარგი ჭირი არის არმიასთან დაკავშირებით. ახლა ჩვენ არ უნდა წავიდეთ ეიფორიაში და არ უნდა ვიფიქროთ, რომ ეს ჯარი, რომ ვთქვათ, შედარებით პატარა ქვეყანაში შესულიყო, ვერ მოახერხებდა მისაღებას, მაგრამ უკრაინა არ არის პატარა ქვეყანა, ყველანაირად, როგორც გეოგრაფიული, ისე მოსახლეობის თვალს, რაოდენობის თვალსაზრისით, ისე შემართების თვალსაზრისით დიდი ქვეყანა არის. ამიტომ უკრაინაში ვერ შეძლეს ის, რაც შედარებით პატარა ქვეყნებში გამოუვიდა. რაც არ უნდა. ევროპის შუაგულია და ტერიტორიული ადგილება მნიშვნელოვანი. ვთქვათ, საქართველოს ზომის ქვეყანაში რომ ეს ჯარი შესულიყო, რა თქმა უნდა, სამხედრო თვალსაზრისით მიზანს ადვილად მიაღწევდა, მაგრამ ახლა უკრაინა არის მარტო 5 ქალაქი არის მილიონიანი ქალაქი, მილიონზე მეტი მოსახლეობა. და მაინც რა არის უკრაინის წარმატების საიდუმლო, თუ შეიძლება ასე ვთქვათ? ეს არის ძალზედ მარტივი, ეს არის საკუთარი მოქალაქეების შემართება, პატრიოტიზმი და სიმტკიცე იმ საქმეში, რასაც ქვია სამშობლოს სიყვარული. ჩვენ ხედავთ იგივე სამოქალაქო სექტორის რიგითი მოქალაქეების ძალზედ ეფექტიან აქტიურობას, მათ შორის ახლა ძალიან საინტერესო ის არის, რომ საბრძოლო მოქმედებების და ეს წინააღმდეგობა ხდება იქ, სადაც პუტინს ჰქონდა ყველაზე დიდი იმედი. რუსულენოვანი ნაწილი, აღმოსავლეთის სამხრეთით, რასაც ძალზედ ხშირად ვამბობდით, რომ ის, რომ რუსულენოვანია, არ ნიშნავს, რომ რუსი არის ან პუტინის მომხრე არის. პირიქით, მათ ყველაზე კარგად იციან, რას წარმოადგენს რუსეთის იმპერია. ისინი არიან უკრაინელები, მიუხედავად იმისა, რუსულენოვანია თუ უკრაინულენოვანი. მათი თვითშეგნება, მათი დაზვერვის ინფორმაციიდან ზოგადად ბევრმა რამემ გამოჟონა, ვრცელდება სხვადასხვა საშუალებით ის ცნობები, რომ პუტინს ბევრ რამეზე ჰქონდა არასწორი წარმოდგენა, თუნდაც იმაზე, რომ იქ აპლოდისმენტები და ყვავილები დახვდებოდნენ რუსულ არმიას. სხვა შეს ამას გვეუბნება ჩვენ პროპაგანდისტული მედია რუსეთის, მუდმივად ამაზე საუბრობს. ეს ბუნებრივი არის, იმიტომ ნელები ჩამოვიდნენ უკრაინაში. ბოლო 2 წლის განმავლობაში პუტინთან ძალზედ შეიზღუდა იმ ადამიანების რაოდენობა, რომელსაც კონტაქტი ჰქონდა ამ COVID-თან დაკავშირებული შიშების გამო და დიდი ხანი ბუნკერში იყო. ან და ეს დაგვიმონტაჟეს შეხვედრის კადრები. მცირე რაოდენობის ადამიანები მას აწვდნენ იმ ინფორმაციას, რომელიც მოსმენაც მას სურდა. ამიტომ მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. ისინი დიდი ხნის განმავლობაში უმტკიცებდნენ, რომ უკრაინის ძალიან მალე 2-3 დღეში ავიღებთ. პირველ დღეს დაუბომბავთ თვითფრინავებს, აეროპორტებს და თვითფრინავებს. მეორე დღეს შევალთ, მესამე დღეს კიევში და ხარკოვში ვიქნებით და ეს მეოთხე დღეს იანუკოვიჩი იქნება პრეზიდენტი. ხო, და აი ამ იმას რა რისი მოსმენაც უნდოდა, იმით დიდხანს კვებავდნენ, კვებავდნენ და ამავე დროს იმასაც ეუბნებოდნენ, რომ დასავლეთი ერთიანი არ არის, არ იქნება პატარა სანქციები იქნება, მაგრამ აქ სანქციებს გადავაგორებთ, მე აღარავის ემახსოვრება, მაგრამ პირიქით მოხდა, ასე ხდება ყველა დიქტატორის. ხო, კლასიკური სცენარია მოკლედ. ახლაც ატყუებენ, დარწმუნებული ვარ, სიმართლეს მას ვერ ეუბნებიან. და დიდი ხნის განმავლობაში ხელისუფლებაში ყოფნა დამღუპელია თავად მისთვის, იმიტომ რომ წყდები რეალობას და ასეთში დიდი შეცდომებს უშვებ, ასეთ დიდი არასწორ გათვლებს, ეს არის ალბათ 21 საუკუნეში ყველაზე დიდი არასწორი გათვლა ამ საუკუნეში. ხო, ბუნკერიდან სხვანაირად ჩანს ყველა. რა თქმა უნდა, ამერიკელები ძალიან სწორედ აკეთებენ, რომ ორჯერ მეტი არ შეიძლება ერთ და იგივე ადამიანი პრეზიდენტად იყოს არჩეული, იმიტომ რომ წდება მე რეალობას და ეს თხილად არ მოუგონიათ მათ.